Kubas Sanikya'da şöyle bir şey. Tu čertit, čo sa uberi sa da Хоти цути чартет ხელახ. Машин, როდესაც დუგინი, პესკოვი, მედვედძევი გაქებთ რუსული კანონის მიღებისთვის, საქართველოს მოქალაქეები ევროპული მომავლის გადასარჩენად იბრძვიან. იბრძვიან ფეხბურთელები საკუთარი სიტყვით, არამხოლოდ იმ გამარჯვებით და იმ სიხარულით, რომელიც მათ ჩვენს ქვეყანას მოუტანეს. ყველა მოგიწოდებთ, რომ გაიწვიოთ რუსული კანონი. და უთხრათ არა, ერთხელ და სამუდამოდ რუსულ კანონს. რას ამბობს ილია თოფურია მაგალითად? ტკივნეულია იმის ყურება, თუ როგორ სცემს სპეცრაზმი აქციის მონაწილეებს, რომლებიც იბრძვიან ყველას, თვით პოლიციის კეთილდღეობისთვისაც კი. მნიშვნელოვანია, რომ ქართველი ხალხის ხმა ესმოდეთ და პატივს სცემდნენ. სამწუხაროა, რომ ქართველ ხალხს დღესაც უწევს ამისთვის ბრძოლა. ევროპისკენ სწრაფვით ჩვენ ერთად შეგვიძლია ავაშენოთ უფრო აყვავებული და მშვიდობიანი მომავალი ჩვენი ქვეყნისთვის. ოპოზიციის გადმოფენილი დროშების დანახვაზე თქვენ სასწრაფო წესით დაავალეთ მანდატურებს შემოეტანათ თქვენთვის დროშები, მაგრამ ამ დროშებით ვერ გადაფარავთ იმას, რომ თქვენ ღალატობთ საქართველოს დროშას, რომ თქვენ ღალატობთ ევროკავშირის დროშას, რომ თქვენ ღალატობთ ევროპული საქართველოს მომავლის იდეას, რომ თქვენ ღალატობთ ჩვენს წინაპრებს, რომ თქვენ ღალატობთ ილიას, ვაჟას, აკაკის, რომ თქვენ ღალატობთ ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას, რომ თქვენ ღალატობთ 9 აპრილს დაღუპულ გმირებს, რომ თქვენ ღალატობთ ყველას, ვინც საქართველოს დამოუკიდებლობისთვის, სუვერენიტეტისთვის და მთლიანობისთვის იბრძოდნენ. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, დღეს და ახლა თქვენ ღალატობთ ახალგაზრდებს, რომლებსაც გუშინ ცემდით, დაზდევდით ჩიხებში, ქუჩებში, წაქცეულებს წიხლებს ურტყამდით, აგინებდით გოგოებს, იარაღით დაზდევდით. დიახ, ყველაზე მეტად დღეს აქ და ახლა თქვენ ამ ახალგაზრდებს ღალატობდით. თქვენ ღალატობთ თქვენ საკუთარ შვილებს და თქვენ ღალატობთ თქვენი შვილების ევროპულ მომავალს. არ მოგწონთ ამის მოსმენა, მაგრამ ეს სიმართლეა. როდესაც თქვენი შვილების ევროპული მომავალი უზრუნველყოფილია ევროპის ქვეყნებში და ზოგიერთი მათგანი ამერიკის შეერთებულ შტატებში, საქართველოს მოქალაქეთა აბსოლუტური უმრავლესობის შვილებს საკუთარი ჯანმრთელობის ფასად უწევთ საკუთარი ევროპული მომავლის დაცვა. რამდენი მშობელი შემხთა მე გუშინ აქციაზე, ან გვიან ღამით, როდესაც სახლში დაუბრუნდი, რომლებიც მეუბნებოდნენ, რომ მათი შვილები, ორი შვილი, სამი შვილი იყვნენ აქციაზე და ისინი მათ ვერ უკავშირდებოდნენ. როდესაც დაგწამლეთ, შემდეგ დაარბიეთ, შემდეგ ცემეთ, ბევრი მათგანი ნაცემი დაიჭირეთ და მთელი ღამის განმავლობაში ვეძებდით ახალგაზრდებს, იმიტომ რომ მათმა მშობლებმაც არ იცოდნენ სად იყვნენ. დიახ, ამ ადამიანებისთვის ძალიან რთულია იმის ყურება, როგორ საკუთარი ჯანმრთელობის ფასად უწევთ ევროპული მომავლის დაცვა, მაგრამ მაინც დაიცავენ, მაინც დავიცავთ, მაინც მოგიწევთ რუსული კანონის გატანა, იმიტომ რომ საქართველოს ადგილი ევროპაშია. ვერასოდეს მოახერხებს ივანიშვილი, რომ გაარუსოს ჩვენი ქვეყანა. ვერც გავრილოვის პაპუაშვილის ადგილას დასმით, ვერც რუსული კანონის ერთხელ შემოტანით, რომელიც ჩავარდა სწორედ ქართველი ხალხის პროტესტით, და ვერც ახლა, როდესაც კიდევ ერთხელ მეორედ მოღალატეობრივად ცდილობთ, რომ გაიტანოთ რუსული კანონი. რატომ ციტირებთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს? იმიტომ რომ მამუკა მდინარაძე წარუმატებლად ცდილობდა, რომ მათი სიტყვების გამოყენებით
Propagandit, დაერწმუნებინა საზოგადოება, თითქოს და ეს კანონი ამერიკულია, თითქოს და ევროპულია. Როგორ შეიძლება რომ ევროპის საბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელი ამბობდეს რომ ეს კანონი რუსულია და მდინარაძე ამტკიცებდეს რომ ეს კანონი ევროპულია. Როგორ შეიძლება რომ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი ამბობდეს რომ ეს კანონი რუსულია და მდინარაძე ამტკიცებდეს რომ ეს კანონი არ არის რუსული და ამერიკულია. Არაფერი საერთო საქართველოს ევროპულ მომავალთან მას არ აქვს. საქართველოს მოქალაქეები დგანან ერთად. ყველა ამბობს რომ საქართველოს ადგილი არის ევროპაში. ამას ამბობს მათ შორის ჩვენთვის საამაყო და დიდი ეროვნული სიხარულის მომტანი ხვიშა კარაცხელია, გიორგი მამარდაშვილი, ბუდუ ზივძივაძე, გიორგი ქვილითაია. საქართველოს გზა ევროპაშია და ევროპული გზა. კუბას სანიკიძე 7 წუთი, შემდეგ ლევან ხაბენშვილი 5 წუთი. მადლობთ, ბატონო შავლა, მოგესალმებით კოლეგებო. მე მინდა ჩვენს კოლეგებს უმრავლესობიდან მოგმართოთ თვითონ კანონის დასახელება, ხო? უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ. ამაში აზრობრივი ნონსენსია, ბატონებო. მთელი საქართველოს ისტორია არის უცხოური გავლენის ქვეშ. ჩვენ რა გვინდა, რას ვიცავთ, ხო? ჩვენს ეროვნულ ფასეულობებს, ჩვენს ეროვნულ ღირსებას, ჩვენს ტრადიციებს. ხო, ახლა ჩვენ ტრადიციებს ვიცავთ ეკლესიას, რომელიც ბერძნული სიტყვაა. ვიცავთ ეკლესიას, ქრისტიანობას, რომელიც გალილეიდან მოვიდა. ვიცავთ ქართულ ბერმონაზნობას, რომელიც აშურელმა მამებმა მოიტანეს. ვიცავთ ვეფხისტყაოსანს, ესე ამბავი სპარსული ქართულად ნათარგმანები. ვიცავთ დროშას, აი ამ დროშას. ეს არის დინასტიის დროშა, ბაგრატიონების დროშა ესა. იცით მნიშვნელობა რა არის? წმინდა მიწის დროშა და სიმბოლო ესა, პალესტინის დროშა. ბაგრატიონების სრული გვარი იცით როგორია? სრული გვარი ბაგრატიონების. იესიან, დავითიან, სოლომონიანი. დავით აღმაშენებელი თვლიდა თავს ბიბლიური დავით წინასწარმეტყველის შთამომავლად. ებრაელად თვლიდა თავს. ჩვენ ვიცავთ ჩვენ ჩეულებას, ვიცავთ ქართულ სუფრას, რომელიც არაბული სიტყვაა. ვიცავთ თამადის ინსტიტუტს, რომელიც არის არაბული სიტყვა ასევე. ოჯახს ვიცავთ, ჩემოკარგებო, ისე ჯობია ყველამ ჩვენ ოჯახებს მივხედოთ და სხვის ოჯახებს დავანებოთ თავი, წესი ასეა. ოჯახს ვიცავთ, თურქული სიტყვა თქვენ წარმოიდგინეთ. ქართველები ყოველთვის აკეთებდნენ აქცენტს. ერი, რომელიც უცხოური გავლენის ქვეშ არ არის, ის არის უკულტურო და ჩამორჩენილი და ბარბაროსი ერი. ინდოეთის ოკეანეში არის პატარა კუნძული სანტინელა, სადაც პატარა ტომი ცხოვრობს. და არაფერი არ უნდა ქვეყნის ზურგზე, ვერავინ ვერ ეკარება. აი თქვენი იდეოლოგიური მომზადება გულისხმობს სანტინელას, რომ არაფერი არ გინდათ. ის რაც ჩამოგითვალეთ, ის ყველაფერი არის შემოსული. ათონელები რო თარგმნიდნენ რაღაცებს, თაწმინდელები მნათობნი ქართველთანი, ბერძნულიდან, სირიულიდან, უცხოური გავლენის აგენტები ყოფილან. იოანე პეტრიწი, ნეოპლატონიზმის აპოლოგეტი, მთავარი აგენტი ყოფილა, კაცო. თქვენი ფსიქოლოგიით და თქვენი მოწოდებით მე უსმენ თქვენს პროპაგანდისტებს, ხო? ცდარია ხალხო ეს ყველაფერი თქვენი. ცდარი და არასწორია. აგერ აი დარბაში შედვართ, ხო? ალბათ ერთი 5-6 კაცს და ქალს ქვია ქართული სახელი. დანარჩენი ქვია ან ბერძნული, ან სპარსული, ან ეს ებრაული, ბიბლიური. გავლენის ქვეშა ვართ ხალხო. რა არის ეს ქართველობა ბოლოს და ბოლოს, კაცო? ეთნიკურობა? სერგო ორჯონიკიძე იყო ეთნიკური ქართველი, დაწყევლილ იქნას მისი მოდგმა. ხუდია ბორჩალოელი, აზერბაიჯანელი კაცი. ამაზე ერთგული კაცი არ ყოლია, არავინ ერეკლემეფეს. აი ეს არის ქართველობა. ქართველობა არის თვით შეგნება. გააზრება არის ქართველობა. უცხო
ცუდი არ არის, ოღონდ უნდა ავარჩიოთ. ჩვენ ხალხს ჰქონდა ასეთი თვისება. ირჩევდა იმას, რაც თვითონ უნდოდა. რაც არ უნდოდა, იმისგან არაფერს არ ტოვებდა. 4 საუკუნე იჯდნენ თბილისში არაბები. წყარი არ არის დარჩენილი. იმიტომ რომ არ უნდოდათ ქართველებს ეს. რაც საუკეთესო იყო, იმას იღებდნენ ჩვენ წინაპრები. მაგალითები გინდათ? აგერ არის იაპონია, ბწყინვალე ქვეყანა, ამომავალი მზის ქვეყანა. იაპონიაზე ძლიერი ქვეყანა რომელია? იაპონელებზე უფრო მაგარი ნაციონალისტები ვინ არიან დედამიწის ზურგზე? მეიძი იმპერატორი ყავდა ჭკვიანი, რომელმაც როცა ნახა დასავლური ტექნოლოგიები, თქვა აი ასეთი მინდა და გახადა კიმანოები და ჩააცვა ფრაკები და კოსტუმები და ერთაობაში რუსებს კბილები დააყრევიეს. კოსტუმი როაცვია შიგნით იაპონელია და არაფერი არ შეცვლილა. სამურაია ის კიდე დღესაც. აი ეს სხვაობა არის ჩვენ შორის. ცდარია თქვენი პროპაგანდა, თქვენ მოუწოდებთ ქვეყანას გახდეს კუნძული სანტინელა. და რასაც ჩვენ ახა ქართულად თვლით, თავის დროზე შემოსულია ყველაფერი, იმპორტირებულია ყველაფერი. ქართველმა ხალხმა აი გარეთ რო არის, დიდებულმა ქართველმა ხალხმა აირჩია ევროპის გავლენა ნებაყოფლობით და უარს ამბობს ოქროს ურდოს გავლენაზე. ქართველები რო დადიოდნენ ირანში, იქ რაღაცა ჩიტის ჯიში იყო, ასე ამბობენ, ლეგენდა არის, რომელიც გალობის დროს ამბობდა ნუ გათათრდები, ნუ გათათრდები. ახლა ასე არის, ნუ გარუსთები, ნუ გარუსთები. არ არის ეს ჩვენთვის მისაღები, ურდოა ისა. კანონი გვინდა, კანონის უზენაესობა და კანონი ლათინებიდან მივიღეთ. ყველაფერი იქიდან არის და მერე იმას ქართულად ხარშავ და ქართულშო. ვეფხისტყაოსანზე მეტი ევროპა რა გინდათ ხალხო? არ და კაცი ამბობს რომ სპარსული ამბავი არის. არის ებრაელებს აქვთ ასეთი რამე რა, ბარმიცვა. ეს არის როცა ბავშვი ხდება მამაკაცი 13 წლის ასაკში. რითი განსხვავდება დასრული ბავშვისგან? ბავშვი არაგებს არაფერზე პასუხს, მაგრამ ბარმიცვას მერე ყველაფერზე აგებს პასუხს, ღმერთთანაც და ადამიანთანაც. და მთელი ცხოვრება ებრაელი ბავშვები ბარმიცვისთვის ემზადებიან. აი ახლა ჩვენ პოლიტიკური ბარმიცვა გველოდება ყველას. ამის შემდეგ ჩვენ ვაგებთ კარგზეც და ცუდზეც პასუხს. და ამიტომ გთხოვთ, გავითვალისწინოთ, ებრაელები ბრძენი ხალხია რა. მათ აქვთ ნათქვამი: უფალო მომეცი უნარი გავარჩიო, შავი და თეთრი, ავიდა კარგი. გისურვებთ ამას. ჩემო კოლეგებო, დაფიქრდით, ბარმიცვა გველოდება. დიდება საქართველოს. ლევან ხაბეიშვილი, 5 წუთი. შემდეგ ხალხის ძალა, სოზარ სუბარი და დევიჯი ხანდაძე. გუშინ თუ ნახეთ ეს კადრები და როგორ მოგეწონათ, როცა ახალგაზრდებს უსწორდებოდნენ ფიზიკურად. რის გამო უსწორდებოდნენ? რომ მათ უნდათ თავისუფლება, მათ უნდათ ევროპა. და თუ ნახეთ ის ახალგაზრდა მოწყვეტით რომ დაეცა სპეცნაზელი რომ მურთხამდა, თუ ნახეთ სხვა კადრები, თუ ნახეთ ახალგაზრდებს როგორ უსწორდებოდნენ ფიზიკურად. რას ჩარგეთ ტელეფონებში თავი? გაუსწორეთ მოსახლეობას თვალი და უპასუხეთ მათ მშობლებს. უპასუხეთ, რას ეტყვით იმ ახალგაზრდებს, ვისაც ასე უსწორდებოდით გუში ქუჩებში? და რას უპასუხებთ? ერთი რომ დაეპოსტა ბერა ივანიშვილს, ხო დადგებოდით ცალფეხზე? ხო გაიწევდით კანონს? თელმა საქართველომ დაპოსტა, ყველამ გამოთქვა საკუთარი აზრი. ილია თოფურიამ დაწერა, მეტი ვინ უნდა დაწეროს, ვისი აზრი გინდათ? სპორტსმენები, საზოგადო მოღვაწეები, სახიობები, კულტურის მოღვაწეები, ხალხი, ახალგაზრდები, ჩვენი ევროპელი კოლეგები, თუ მოიცა სოზარ სუბარს რახან ესმის, ეს არის კანონი? თუ ხუნდაძემ რახან გაიგო, თუ ჩაკვეტაძეს რო ესმის, ამიტომ ეს კანონი კარგი? მისთვის არის ეს კანონი კარგი? რას ეუბნებით ამ ხალხს? და თქვენს გარდა
თქვენ სამარცხვინოებო, მედვედევს რაც მოსწონს, როგორ მოგწონთ ის კანონი, როგორ? გეკითხებით ყველას. აბა გაეცით პასუხი. მედვედევს, პესკოვს, ლავროვს, პუტინს რაც მოსწონს, ეგ როგორ მოგწონთ? ეგ არ არის რუსეთის მსახურება. თუ თქვენ აგენტურა გონიათ, რომ თქვენ დაგირეკავთ ახლა ვინმე ლავროვი და პუტინი ტელეფონზე და უიმე მე აგენტი არა ვარ, იმიტომ რომ ისინი არ მირეკავენ, რა მნიშვნელობა აქვთ? კონკრეტული დავალება გაქვთ მიღებული და ასრულებთ. წინაზე არ იძახთით, რომ არც ერთი ახალგაზდას თმის ღერი არ გვიღირს. თქვენ აფერისტებო, მართლა თქვენ მათყუარებო. თქვენი სამარკო ნიშანი არის ტყუილი. თქვენ აფერისტებო, 2012 წლის შემდეგ ატყუებთ ხალხს ყოველდღიურად, ყოველდღიურად. მთელი საქართველო, მთელი საზოგადოება არის ერთიანი. ყოველგვარი პოლიტიკური კუთვნილების გარეშე. თუ ვინმეს გონია, დიახ, თქვენი მომხრეები, ქართული ოცნების მომხრეები დგანან იმ აქციაზე. დიახ, სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების მომხრეები დგანან. დიახ, საერთოდ არც ერთი პარტია რო არ მოსწონს აი ეს ხალხი დგას. რატომ იცით? იმიტომ რომ მათ უყვართ თავიანთი სამშობლო, იმიტომ რომ მათ უყვართ თავიანთი შვილები, იმიტომ რომ მათ უნდათ უკეთესი საქართველო. და თქვენ დღეს აი ამ ჟარგონზე თქვენ მოგიწევთ ისტორიის წინაშე პასუხის გაცემა. დაიწერებით როგორც რუსებისთვის მხარდამჭერი პარლამენტარები შეგცხვებათ საქართველოსი გადაადგილების. უსირცხვილობას აკეთებთ. ატყუებთ ხალხს. და ვინ ერთრა აბა ბერა ივანიშვილმა დაწეროს. ბერა ივანიშვილმა დაწეროს. ხო იქნებით სუციკებივით? ხო იქნებით? რატო არ გესმით? რატო არ გესმით ფეხბურთელების? რატო არ გესმით არველაძე შოთას? რატო არ გესმით ილია თოფურიას? რატო არ გესმით მამარდაშვილის? ილია თოფურიამ რა დაწერა, იცით? ურთულესი საყურებელია როგორც სემს პეცრას მიხალს. დემოკრატია იცით რა არის? დემოკრატია ის არის, რომ ერთპიროვნულად არ უნდა იღებდეთ გადაწყვეტილებას. ხალხის მართლობას ქვია დემოკრატია. მარტო იონა თამაშვილს თუ ვიღაცებს გაუგებათ ხალხს, რომ მოგწონთ ეს კანონი. თქვენ გონიათ, რომ ისტორია ამას გაპატიებთ? არ გაპატიებთ, არა. სანამ დრო გაქვთ, სანამ დრო გაქვთ, აზრზე მოდით, აზრზე მოდით. რაც არ უნდა პოზიცია მქონდეს, ღმერთმა დაიფაროს მეც, ჩემი შვილებიც, ჩემი ოჯახით, რომ დავემთხვე მედვედევს და პუტინს. სიცხვილია, გამორიცხულია ესეთი გადაწყვეტილება. თქვენ გახართ პუტინის, მედვედევის, ლავროვის, პესკოვის მხარეს და აქი დგას ცივილიზებული სამყარო. მე ვეკითხები ხალხს, ევროპა თუ სოზარს უბარი, აი ამათ შორის უნდა გააკეთოთ არჩევანი. ევროპა თუ ბაბუკა მდინარაძე, ევროპა თუ ირაკლი გობახიძე, ევროპა თუ ბიძინა ივანიშვილი. ეს არის დღეს რეალური არჩევანი. და თქვენ, რომლებიც მონურ მორჩილებაში იძლევით ხმას, იქნებით ისტორიის სანაგვეზე. ეს უნდა გესმოდეთ. ყოველგვარი პათეტიკის გარეშე თქვენ ჩადიხართ ქართველი ხალხის წინააღმდეგ დანაშაულს. ღმერთმა დალოცო საქართველო. ყველას ვე გელოდებით შვიცაძე რუსთაველზე. არც ამით ამოიწურა ოპოზიციის გამოსვლები, გადავდივართ უმრავლესობის გამოსვლებზე. პოლიტიკო ჯგუფი ხალხის ძალის სახელით სოზარ სუბარი 7.5 წუთი, შემდეგ დიმიტრი ხუნდაძე 7.5 წუთი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ მეგობრებო. ყველაფერზე ლაპარაკობენ კანონის გარდა და გონიათ, რომ თუ ხმამაღლა იხავლებენ, ამით გადაფარავენ შინაარს, მაგრამ ვერ გადაფარავთ. ევროპა არის, საქართველო არის ევროპაში. დიახ, იყვირეთ, იყვირეთ, ეგ არის თქვენი დავალება, კი ბატონო. ლაპარაკობთ მიტინგზე. ძალიან კარგად გვახსოვს ამ პარლამენტის წინ მოკლული ორი ადამიანი, რომლებიც შემოდეს მაღაზიაზე, ხოლო შემდეგ ერთ-ერთის დედას უთხრეს, რომ თუ ხმას ამოიღებ შენს მოკლულ ქმარზე, ისა უკაც ერთ-ერთის მეუღლეს უთხრეს, რომ შენს მოკლულ ქმარზე თუ ხმას ამოიღებ, ამ შემთხვევაში შენი შვილს, რომელიც ციხეში, იმასაც მოუკლავთ და იმასაც სახლში მოგისვენებთ. და ხმა ვერ ამოიღო იმ დედამ. აი ეს ახართ თქვენ,
ადამიანები, რომლებიც კლავენ ქუჩაში ადამიანებს და შემდეგ მაღაზიის თავზე დებენ. ძალიან კარგად გვახსოვს თქვენი მინისტრი, თქვენი ლიდერი ბანო მერაბიშვილი, როგორ ითხოვდა ორ გვამს, ორი გვამი მინდაო და შემდეგ შეუსრულეს, კრიალაშვილი დახვრიტეს და ოთანაზე ძლივს გადარჩა ორი გმირი ადამიანი. გუშინ დევიჭანკოთაზე თქვენი გენერალი ლაპარაკობდა, რომ შეიძლება ადამიანი მოკვდეს თუ არ ლაპარაკობდა, ადამიანი რომელიც ზარბაზნებს ეზროდა აი ამ შენობაში ყოფ ხელისუფლებას და დღეს ქალბატონი ხერხეულიზე იმ ადამიანის გვერდის ზის, რომელიც პრეზიდენტ სააკაშვილი პრეზიდენტ გამზაგურდიას ეზროდა ზარბაზანს და დღეს ის ადამიანი იმუქრება მკვლელობით. იყვირეთ, იყვირეთ, ამით ვერაფერს ვერ გადაფარავთ. დიახ, აი საღარც თქვენ კარგად გვახსოვს 26 მაისი, მე 9 აპრილს აგვიდექი, როდესაც საბჭოთა იმპერიის ყველაზე სასტიგმას მეძრაზმა დაგვარბია და აქ იდგა ჩემი კოლეგები, რომლებიც ახლა აქ არიან, ირაკლი ხატაგიშვილი აქ ხელმძღვანელობდა მიტინგს და მაშინაც კი არ გადაუკეტია ყველა გასასვლელი, რაც თქვენ გააკეთეთ 26 მაისს. გადაკეთეთ, რომ ვერან ვერ გაქცეულიყო, რომ დაგესაჯათ უსასტიკედასად ქართველი ხალხი და ამიტომაც არის, რომ ქართველმა ხალხმა თქვენ მიგიჩნიათ ადგილი ისტორიის სადავეზე, სანაგვეზე. ეხლა რაც შეეხება კანონს, მთელი დღე თქვენ მთელი ეს დღეები ლაპარაკობთ, რომ ეს კანონი არ შეეხება კანონი, რომლებიც მიიღეს ევროპაში, შეეხება მხოლოდ რუსეთს, შეეხება მხოლოდ ჩინეს და არ შეეხება თქვათ ამერიკის შეერთებულ შტატებს, არ შეეხება ევროპულ ქვეყნებს. ეს არის ტყუილი. მე გეტყვი თქვენ, როდესაც საფრანგეთმა მიიღო კანონი, საფრანგეთის ეროვნულ ასამბლეამ, ამ ეროვნული ასამბლეის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარემ ბატონმა საშაულიებ თქვა, რომ ჩამოთვალა ქვეყნები, რომლებსაც ეს შეეხება კონკრეტულად, დაასახელა რუსეთი, დაასახელა ჩვენი მეზობელი და მეგობარი აზერბაიჯანი, დაასახელა ყატარი, დაასახელა ამერიკის შეერთებული შტატები და თქვა შემდეგი სიტყვები: ზოგჯერ სამწუხაროდ ამერიკა გვევლინება ძალიან ცუდ პოზიციაზე, როგორც ჩვენი პარტნიორი, ის ცდილობს დესტაბილიზაციას და დაპირისპირებას ჩვენს საზოგადოებაში. აი ეს არის, რომ როდესაც შენი მეგობარი, შენი პარტნიორი შეიძლება ისეთ რამეს აკეთებდეს, რაც შენს ინტერესში არ შედის, შენ ის უნდა ამხილო. ამისთვის ჭირდება გამკვირვალობის კანონი. როდესაც გრანტებით ფინანსდება აი ასეთი საძაგლობები, რომ მე ვისროლე მოლოტოვის კოქტეილის როლა პოლიციელებისთვის, როდესაც ცხადდება გმირობა და გმირობა დაცხადებ თქვენ. დიახ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ვინ არის ეს მეგობარი, ვინც ამას აფინანსებს, ეს გვეცოდინება კიდევაც. ამ კანონს მივიღებთ და ეს არის ევროპული კანონი, ზუსტად ისეთი კანონი, როგორც მოქმედებს ამერიკის შეერთებულ შტატებში, როგორც მოქმედებს ევროპის ბევრ ქვეყანაში და როგორცაც ახლა იღებს ევროკავშირი. დიახ, ჩვენ გვეცოდინება, ვინ აფინანსებს ამას, რომ პოლიციელებზე თავდასხმა თურმე არის გმირობა. აი ამას მივალწევთ ჩვენ. და როდესაც ვლაპარაკობთ, შეიძლება თუ არა სტრატეგიული მეგობრის პოზიცია არ იყოს ჩვენთვის მისაღები. ამერიკის შეერთებული შტატები არის ჩვენი სტრატეგიული მეგობარი. ამერიკის შეერთებული შტატები არის უკრაინის სტრატეგიული მეგობარი. მაგრამ როდესაც უკრაინაში ომთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ანტონი ბლინკენმა, თუ გადავხედავთ იმ ინვესტიციებს, რომლებიც ჩვენ განვახორციელეთ უკრაინის თავდაცვაში ამაგრესიის წინამდებ საბრძოლველად, მაშინ დავინახავთ, რომ უსაფრთხოების დახმარების 90% რეალურად დაიხარჯა აქ, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ჩვენს წარმოებლებთან, ჩვენს წარმოებაში. და ამან შექმნა მეტი ამერიკული სამუშაო ადგილი, მეტი ზრდა ჩვენს ეკონომიკაში. ასე რომ ეს იყო ძალიან მომგებიანი ინვესტიცია და ეს უნდა გავაგრძელოთ. ეს განაცხადა ენტონი ბლინკენმა. დიახ, აღმოჩნდა, რომ უცებ თურმე უკრაინაში ომი ძალიან ნატყობთ ამერიკის წარმოებლებს. ზუსტად იგივე თქვა ამერიკის თავდაცვის დივანმა, პენტაგონის უფროსმა ლოიდ ოსტინმა. მან თქვა, რომ შეერაღება, რომელიც ჩვენ გავაგზავნეთ უკრაინაში, რათა თავი დაიცვას, იწარმოება ამერიკაში და ეს ყველაფერი ეხმარება ამერიკულ მოსახლეობას ტეხასიდან ოჰაიომდე და არიზონამდე. ამიტომაც დიახ, ჩვენ გვინდა ვიცოდეთ, ვინ რას აფინანსებს ამ ქვეყანაში, რომ დავიცვათ ჩვენი უსაფრთხოება, რომ დავიცვათ ჩვენი ქვეყანა ომში ჩათრევისგან, რომლისკენაც ასე ძალიან მოუწოდებდით თქვენ. არ იქნება ცხელი ბომბები საქართველოს თავზე, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ასე ძალიან გსურთ ეს დაინახოთ.
და როდესაც წეგან ლაპარაკობდა ადამიანი თქვენი წევრი გამომსვლელი რა ქვია ერეკლე მეფეზე ისიც ძალიან კარგად ახსოვს საქართველოს მოსახლეობას რომ თქვენ ხართ ის ადამიანები რომლებიც ერეკლე მეფეს მოღალატე დაცხადებდა მხოლოდ იმისთვის რომ იცოდა ის ისავდა საქართველოს და საქართველოს ინტერესებს საქართველოს ევროპაშია და ევროპაში ვიქნებით კიდევაც კარგი კოლეგები თქვენ ხელებს დაუხრობთ მოდით ერთის არის მეგობრო მეგობრო მოგოლეთ მეგობრებო მეგობრებო ბატონმა გუბაზმა წეღან შეგვახსენა რომ ბევრი რამე სხვა ქვეყნებში და შემოსა პარლამენტარიზმიც სხვა ქვეყნიდან არის შემოსული და ლაპარაკიდან მოდის ხო ბატონო გუბას უნდა ვილაპარაკოთ და უსხინოთ ამიტომ ერთმანეთს და არა ვაბრახოთ არა ვაბრახოთ მადლობა ბატონო გუბას მიუბაძოთ ბატონ გუბას ბრახუნის ლაცვლად ლაპარაკი ლაპარაკის ნაცვლად მე საქმე ჯობია მაგრამ ჯერ ბრახუნს დაანებეთ თავი და გადავიდეთ საუბარზე მithumetes ოდესაც ამ თქვენ ბრახუნის დრამატის ძალიან ამცრობს ის ღიმილი რომელიც თქვენ სახეს შემდეგ აფარია რომელიც აჩვენებს რომ ამ ბრახუნში არ არის დრამატიზმი რომელიც გინდათ რომ გამოჩნდეს ეს ერთი მეორე მიკროფონიდან გადის მაინც გამომსვლელის ხმა გარეთ ეს არის მის ერთადერთი ამით ზარალდებიან ზარალდებით თქვენ და ზარალდებიან ჟურნალისტები რომ არესვით შეიძლება რას ამბობს აქ გამოსვლელი ამიტომ მოდი მოусვინოთ ბატონ გუბას მიუყვეთ მის ჩევას და მოусვინოთ პარლამენტია საუბრის ადგილი არის ვაცადოთ საუბარი და მოისვინოთ აი რა არის ხამაში რთული ყველაფერი არის ეს ანუ ევროპა ხო ბრახაბრუხი არ არის ანუ ბრახაბრუხი ხო არ არის ევროპა ევროპა არის საუბარი და მოსმენა ხო აი ხო ესე არის თქვენ როგორი ევროპა გინდათ ხო და უბრალოდ მოусვინოთ დიმიტრი ხუნდაძე 7.5 წუთი თხოვნა რომ ხელებს გაუკეთდეთ და მოусვინოთ მოგესალმებით კოლეგებო, მე რა თქმა უნდა არ მაქვს იმედი, რომ ჩვენი ოპონენტები მოისმენენ, იმიტომ რომ მათ არსურთ რაიმე წაიკითხონ, არგუმენტი ქონდეთ. არც მოსმენა არსურთ და საზოგადოებასაც უბრძალავენ წაკითხვასაც და მოსმენას. მაგრამ მე ჩემსაც მაინც ვიტყვი. მოგლეთ წელიწადზე მეტია რაც ამ კანონთან დაკავშირებით, გამჭირვალობის შესახებ კანონთან დაკავშირებით მიდის მსჯელობა, მაგრამ არავითარი არგუმენტი და მხოლოდ იმის ძახილი რომ ეს არის რუსული. მინდა გითხრათ რომ სწორედ ეს არის ქართული, სულთა ქართული კანონი, რომელიც უზრუნველყოფს რომ საქართველოს მოქალაქეებმა იცოდნენ სიმართლე, რომ შავი ფული საქართველოში ქართული პოლიტიკის ფორმირებაში ვეღარ მიიღებს მონაწილეობას, ამას თავად საზოგადოება გააკონტროლებს. მაგრამ ყველაფერ ქართულს არქვევენ რუსულს. ყველაფერს რაც კი ქვეყნის ინტერესებში შედის, ქართული რომა სწორედ ამიტომ ებრძვიან მას. სწორედ იმ შავი ფულით მიდის ბრძოლა ქართველობასთან და დღეს ბრახულით სურთ რომ ჩაახშონ ეს ხმა მაგრამ როდესაც LGBT პროპაგანდაზეა საუბარი მაშინ ჩუმად არიან მათი ხმაც კი არის ის მინდა გითხრათ რომ სწორედ შავი ფულით ებრძვიან საქართველოს მის სუვერენიტეტს და ხელისუფლებას რომელიც პრინციპულად იცავს ქვეყნისა და საზოგადოების ინტერესებს და რას არ პატიობენ? რა არ მოსწონთ ამ ხელისუფლების პრინციპულობაში? არ პატიობენ ისინი რომ არ შეუერთდით სანქციებს, არ ჩავერთეთ ომში, არ დავრთვეთ სასამართლოს დამოუკიდებლობა და არ ვღებულობთ ქართულ გამჭვირვალობის შესახებ კანონს, რომელიც კიდევ ერთხელ ამბობ, საზოგადოებას მიაწვდის ინფორმაციას თუ რაში იხარჯება გარედან შემოტარილი შავი ფული. ეს თავად ევროპაშიც აღარ მოწონთ, როდესაც გარეკუპიურებით ხდება შიდა პოლიტიკის წარმოება. სწორედ ამიტომ საფრანგეთმა და თავად ევროკავშირმა უკვე დააინიცირა და საფრანგეთში ერთ მოსმენით უკვე ქვედა პალატამ მიიღო კანონი, რომელიც ვრცელდება არა მხოლოდ რუსეთზე, არამედ პარტნიორ ქვეყნებზეც კი. რაც შეეხება დესტრუქციულ ოპოზიციას, ისინი ებრძვიან ქართველობას და ყოველივე ქართულს და მათ სურთ ნებისმიერ ფასად მოვიდნენ ხელისუფლებაში, მზადარიან იდგნენ ცალფეხზე, დაიდგან უნაგირი, გადაირტყან მათრახი და მათ გონიათ რომ თუ
პატრონს შეიცვლიან, ან პატრონს შეიცვლიან, ისინი მონები არ იქნებიან. სწორედ ეს არის მონობა. ვის ცდილობს ხელისუფლებაში მოსვლას ამგზით? ვინც ომის ქარცეში გახვია ქვეყანა და დღეს მშვიდობაზე გველაპარაკება. ახალგაზრდებზე საუბრობენ და გახსოვთ, როცა ბევრი ახალგაზრდა ქუჩაში ჩაცხრილეს და ისინი დღეს ვერცხლს იღებენ და მათი მშობლებიც არიან სწორედ ამათი პოლიტიკი დღემდე გამწარებული და ასეთი ტვირთი ძალიან ბევრი აქვს ქვეყანას. დემოგრაფიაზე საუბრობენ და ციხეები გააავსეს, სადაც რეპროდუქციული ასაკის იყო 70% ჩვენი მოქალაქეებისა. ჟურნალისტებზე საუბრობენ და მათ უფლებებს იცავენ, თითქოს ეხლა დაავიწყდებათ, რომ იბედი ჩაახშეს ნიღბიანი მცველებით, ვითომცველებით. რუსულობას აბრალებენ ხელისუფლებას და გაგახსენებ და საზოგადოებაც მინდა გაიხსენოს, 2003 წელს მათი ხელისუფლებაში მოსვლა უზრუნველ იყო სწორედ იოანოვმა და დღესაც თუ მედვედევის განცხადება მათ ასე ვთქვათ გამოადგათ, ეს არის მათთვის მაშველი რგოლი და ალბათ ეს არის სწორედ დახმარება მათთვის. რითი განსხვავდება ჩვენი ხელისუფლება ამ ხელისუფლებისაგან? როდესაც ქვეყანა პრინციპული გადაწყვეტილების წინაშე დგას, ესენი ჯარს ზურგში უდგებოდნენ და მერე წითელ ხიდზე გარბოდნენ. და როდესაც ჩვენი ქვეყანა ომის არხის წინაშე იდგა და დღესაც დგას, ხელისუფლება ჯარისა და საზოგადოების წინ დგას, რომ ეს არ შეეხოს არც სამხედროს და არც მშვიდობია მოქალაქეს ეს პასუხისმგებლობა, მაშინ მათ ვერ აიღეს და ზურგი და გაექცნენ საკუთარ ჯარს და საზოგადოებას და დააბრალეს თავად ომის დაწყება. და დღეს ჩვენი ხელისუფლება ყველას პასუხისმგებლობას იღებს და ყველას ფარად უდგება, თავად ჯარსაც და თავად საზოგადოებასაც. მეგობრებო, არ შეგვიდეთ შეცდომაში, ეს არის სუფთა ქართული კანონი და ამიტომ ერთია, რომ ის არის ქართული. ისინი ერთია ქართულ სუვერენიტეტს და მათ სურთ, რომ ქვეყანა იყოს მეორადი ქვეყანა, რომ ისიც დღეს ფეხზე. მაგრამ მონობა ქართველის ბუნება არ არის, აგენტობა არის სწორედ მათი ფუნქცია და მათი მოვალეობა. არიც მეგობრებო, ესე იგი მეგობრებო, გავიგეთ ბატონებო, გუშინდი და გინდათ რომ გაგაძევოთ, არ გაძევოთ, ხო ხედავთ, გაცდით. კარგით. მეგობრებო, მეგობრებო, ჩვენ თქვენ იყავით ხელისუფლებაში, წარმოგიდგენია, თქვენ იყავით ხელისუფლებაში 9 წელი რა ითვლინა ხალხო, თქვენ იყავით ხელისუფლებაში, აი თქვენ ვერც გასაგებია, ა თარო გეცინებათ, ეს რატო რანაირ დამოკიდებულებაა საქართველოს? თან გეცინებათ, აი და არის მართლა. ხა არ მინდა ეს სიტყვა გაკადროთ, რაც აქედან ჩანს, როგორც ჩანს გეცინებათ, თან ვითომ სერიოზულად არის.
Эх. Мეგობრებო. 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 ბატონო ლევან, ბატონო ლევან. Ара, გავიგე, გავიგე. ბატონო ლევან. ბატონო ლევან. გავიგე, ბატონო ლევან. ბატონო ლევან. ბატონო ლევან. კარგი, დაბძადით ახლა, დაჯექით ყველა. დაჯექით ახლა ყველა. კი, დაჯექით დეპუტატებს ეუნებ, დაჯექით, დაჯექით ყველა. კაი, მეგობრებო, დამძალდეთ ახლა დრაგჩით ბატონო. კაი, ბატონო ლევან, ბატონო ლევან. ბატონო ლევან, მე მომისმინეთ, კარგი, იქნებ ბატონო ლევან. ბატონო ლევან, მისვეთ აქეთ. გაძლევთ, კარგი. ახალ ეგინათ, გაძლევთ გაფრთხილებას. გაძლევთ გაფრთხილებას. კი ბატონო, მაგრამ თქვენს გაძლევთ გაფრთხილებას, დაგატოვებინებ დარბაზს თუ მიკროფონის გარეშე. გაძლევთ გაფრთხილებას. ბატონო ლევან, ბატონო გიორგი, გაძლევთ ორივეს გაფრთხილებას. დაგატოვებინებ დარბაზს. კარგი, ბატონო ლევან, ბატონო გიორგი, ბატონო ლევან, ბატონო გიორგი. აი, დაჯექით ყველას, ყველა დაჯექით ადგილზე. ბატონო მამუკა, ბატონო მამუკა, ბატონო ანრი. დაჯექით, დაჯექით ყველა ადგილზე. დაჯექით ყველა ადგილზე. დამძანით ყველაი დაჯექით. ბატონო ლევან. ბატონო ლევან, ბატონო გიორგი. კარგი, დატოვე დარბაზი ლევან ხაბეიშვილი, გიორგი ვაშაძე, მანდატური. მანდატური დაატოვებინეთ დარბაზს. ლევან ხაბეიშვილი, გიორგი ვაშაძე, დატოვეთ დარბაზი. არ შეიძლება ასე. არ შეიძლება შევრაცხვა. მანდატურს ხო მიბძანდით? დარბაზი დატოვეთ ბატონო ლევან, ბატონო გიორგი. ლევან ხაბეიშვილი. არ მისმის. მანდატურს ხო დაატოვებინეთ დარბაზი ლევან ხაბეიშვილს, გიორგი ვაშაძეს. დაატოვებინეთ დარბაზი. დაატოვებინეთ და ხელს ნუ უშლით მანდატურს. მანდატურს ხელი არ შეუშალოთ არა. ბატონო დავით ხელი არ შეუშალოთ. ბატონო ლევან, ბატონო გიორგი დაატოვეთ. დაატოვეთ დარბაზი. დაატოვეთ დარბაზი. გიორგი ვაშაძე, ლევან ხაბეიშვილი, დატოვეთ დარბაზი. დარბაზი დატოვეთ. დატოვე დარბაზი. იმიტომ მე დაგატოვებინეთ. დაემორჩილეთ მანდატურს.
დატოვე დარბაზი. დაბთ ყველა დაჯექით. დატოვე დარბაზი, მანდატურ დაატოვებინეთ, მანდატურ დაატოვებინეთ დარბაზი. დაატოვებინეთ დარბაზი. მეგობრებო, უმრავლესობიდან თოთ დაჯექით, დაბრძანდით ყველა, დატოვეთ დარბაზი. დაბრძანდით, დატოვეთ დარბაზი. ბატონო ლევან. დატოვეთ მანდატურ, დაატოვებინეთ, დაატოვეთ, დაატოვებინეთ. იმიტომ რომ დაატოვებინეთ დარბაზს, დაატოვებინეთ დარბაზს. დაატოვეთ დარბაზი. დაატოვეთ დარბაზი მანდატურში თან. ბატონ გიორგი, თქვენ დაგატოვებინეთ, იცოდი ბოტკოვის მიმართა. დაატოვებინეთ დარბაზი. ლევან ხაბეშვილი, გიორგი ბაშა. დატოვეთ დარბაზი, დატოვეთ. თურმელაში ყოფილასე. კარგით, მეგობრებო. დავიკავოთ ადგილები, დავიკავოთ ადგილები. კარგით, მეგობრებო. გადავდივართ ფრაქცია ქართული ოცნების გამოსვლებზე. ანდრი ოხანაშვილი არის 5 წუთი გამოსვლელი ტრიბუნიდან. მოისმინეთ არგუმენტები. მოსმენა არის ევროპული, მონობა არის რუსული, რასაც აკეთებთ. მოისმინეთ. მას დაუწიეთ, მას დაუწიეთ. ერთი წამი ბატონო, ქაბატონო, ან მე მინდა მიმართოთ ეს არის საკითხავა და არა სარწმელა და დანიშნულების ამებრო გამოიყენოთ თქვენს წარადგენოთ და საქმესაც. აი, დაგატოვებინოთ გინდათ? გაფრთხილებას გაძლევთ ქაბატონო ანა, ქაბატონო თინა. გაძლევთ გაფრთხილებას. მიკროფონის გარეშე მოსაუბროთ, გაძლევთ გაფრთხილებას. დაგატოვებინეთ, დაგატოვებინეთ დარბაზს. ტექნიკური შესვენება, ქალბატონ თინა ბოკუჩავა და ანა ნაცუშვილი გაძევებული არიან დარბაზიდან. მანდატური ხოთ გაიყვანოთ. ტექნიკური შესვენება. არგუმენტი